დარია სასიხარულოა, რომ ესეთი კარგი საღამო იყო. არაჩვეულებრივი ადამიანები დაჯილდოვდნენ. თითქმის ყველას ვიცნობ კარგად და ვიცი, რომ ყველა მართლა ღირსეულია. ყველას ერგებოდა ეს არაჩვეულებრივი ჯილდო და ულოცავ ყველას და ვისურვებ, რომ საქართველოში მრავლად იყოს ეგეთი ადამიანები, რომლებიც ღირსები იქნებიან ოქროს არწივით დაჯილდოვებით. ეს არის ვაჟკაცობის, ეს არის კარგი პატრიოტული პატრიოტი ადამიანების კარგი ლამაზი ჯილდო. მართლა ვაჟკაცი მამაკაცების. ზოგიერთი მათგანი მრავალშვილიანიც იყო და ძალიან გამეხარდა. გამრავლდეს საქართველოში ესეთი მამაკაცები. ასეთი გამრავლებული მამაკაცებისგან მთელი საქართველო იყოს ბედნიერი. ეს არის ჩემი სურვილი და სიხარული.